ხოთ შევაფასოთ ქალბატონი ჟვანიეს გადადგომის ფაქტი ჟვანიესთან დაკავშირებით არ გითხრათ ასევე შემოვიყვანოთ უკვე სასამართლოს კომპონენტიც იმიტომ რომ ჩემს შესავალ სიტყვაში ჩემი სუბიექტური მოსაზრება გამოვხატე იმასთან დაკავშირებით რომ ეს უფრო ტაქტიკური მანევრია და არა სტრატეგიულ შეთანხმებისადმი ერთგულების გამოხატულება თქვენ როგორ ფიქრობთ კი ბატონო გიორგი მე კონკრეტული დეკლარაციებიც მაქვს ჟვანიეს წამოღებული უბრალოდ ან გარდა იმისა გაყალბებისა პირობითად ამ ქალბატონის პასუხზე რატო უნდა დადგეს ჯერთი რომ Am adamias, ყოველთვიურად ბიუჯეტიდან დაახლოებით 12-დან 15 დასლარამდე უხდიდით ხოლმე. Ანუ წლები არის, როცა 197 დასლარი ჰქონდა აღებული, არის წლები, როცა 159 დასლარი აიღო, არის წლები, როცა 200 დასლარს გადაცდა. Ამ ქართულის ნების პირობებში ამ ქალბატონმა დეკლარაციაში რაც წერია და ეხა ისე რა კიდე ვინმეზე გაფორმებული ეს ნამდვილად არ ვიცი, აი დეკლარაციაში რაც წერია, მაგალითად შემიძლია თავმა თქვა რომ 9 მილიონი ლარის გონება ამ ადამიანმა დააგროვა ქართულის ნების პირობებში, ეხა არ ვიცი როგორ და რანაირად, მაგრამ ნუ შეძლო. ასევე მი ქალბატონ ჟვანიას უკავშირდებოდა სხვადასხვა საბიუჯეტო გაფლანგული თანხებიც, გარდა იმისა რომ ნეპოტისტურად ნიშნავდა მათ შორის ოლქის წარმომადგენლებს და ამაზე ფაქტობრივად დისერტაცია მაქვს დაცული რომ სხვადასხვა საკრებულოს წევრების ან თავმჯდომარის ან მოადგილის მეუღლეს დააზძმა სხვადასხვა ოლქებში ნეიტრალურ წევრებად და მეტიც ოლქის ხელმძღვანელებათაც კი ნიშნავდა. ამასობაში 71 დასლარი ქალბატონ ჟვანიას აქ დახარჯული მაგალითად მიულინებაში როგორ ქვეყნებში ზით იამაიკა, ინდოეთი, მექსიკა, შრი-ლანკა და ამასობაში რომ გამოთხოვდი ინფორმაციას და თხოვდი რომ აი ქალბატონო თამარ შრი-ლანკაში რო იყავით რა ისწავლეთ და რა ჩამოვიტანეთ ქვეყნისთვის არ არსებობს ესეთი დოკუმენტაცია. ანუ გასაგებია რომ ეგზოტიკური ქვეყნები უყვარს ალბათ ქალბატონს და დასასვენებლად დადიოდათ ან ბიუჯეტის ხარჯზე. ხა 15 დასლარი ხელფასი გადაუხადეთ. მე კიდე იამაიკაში, შრი-ლანკაში და მექსიკაში არა დაისვენა, ჩამოვიდა მე 93 დასლარი ტოიოტას მარკის ავტომობილში გადაიხადა. ნუ ბიუჯეტის CS-კო თავიდან ბოლომდე როგორც ასე ვთქვათ ადამიანი ხო იმას აქვს პიჯაქს მოირგებს, აი ესე ქონდა ზუსტად მორგებული ქალბატონ თამარს და ამასობაში როცა მის გადადგომაზე ვსაუბრობთ, მან ხომ ერთი კვირის უკან, ერთი კვირის წინ ბატონო გიორგი ბრძანა რომ იცით რომ მე ვარც გადავდგებიო პარლამენტშივე თქვა, არც გადავდგები და მეტიც ამარჩევზე მე ჩავარდა. არც ვაპირებო. არც ვაპირებო კაცო. კი, ანუ ეს იყო მისი, ანუ მას არ უნდოდა წასვლა, ანუ იძულებული გახდა და ამაზეც დღეს მთელი დღის განმავლობაში კეთდება ხო კომენტარები რატომ გახდა იძულებული ქალბატონი თამარი, მაგრამ მისთვის საჩუქარია პირდაპირ გეუნებით გადადგომა. ქალბატონი თამარი თუ გადადგა და მორჩა, ამით ეს ქალბატონი თამარი იქნება კმაყოფილი. კიდე გეუნებით 9 მილიონი ლარის გონება დეკლარაციაში უწერია, 100,000 ლარი ყოველთვიურად შემოსავალი ქონდა, გააყალბა არჩევნები, არ ვიცი, ყველაფერი გააკეთა, რაც კი შეიძლება და დანაშაული ჩაედინა ამ ადამიანს. ამასობაში ამ ქალბატონის წინააღმდეგ უნდა აიღზია სისხლის სამართლის საქმე. პირდაპირ გეუნებით ეხა როგორ თამარ ჟვანიას როგორ აი ე ადამიანის ჯინი კი არ უჩვენს კაცო. Თუ ამ ქალბატონს ჩვენ პასუხისგებაში არ მივცემ და ასე ვთქვათ სისამართლებრივი წარმოება არ დაიწყება, მაშინ მუდმივად სხვა თავმჯდომარეებს ვეუბნებით რომ თქვენ შეგიძლიათ გააყალბოთ. მე უბრალოდ გადადგები და მორჩება ამით ყველაფერი. მოიპარე შრი-ლანკაშიც არის, იამაიკაშიც 20,000 ლარი ანაზღაურებაც ქონდა და შეგრჩებათ ხახვევი და ეს არ არის სწორი დამოკიდებულება, მგონია რომ ამ ქალბატონმა არჩევნების გაყალბებით ბატონო გიორგი მე თქვენ ქალბატონ თამარს მაყურებელს რომელიც გიყურეს მომავალი მოპარდა სრულიად განსხვავებულად ფიქრობთ ამის თაობაზე